ბოლო ხანებში რაც ხდება, შეურაცხყოფა, გამოწვევაა ყველა ჩვენგანისთვის. აი მართლა აპოლიტიკური რო იყო, მართლა რო გინდოდეს, რომ წიგნები იკითხო, ფილმებს უყურო, კონცერტებზე იარო, რა ვიცი, სპორტს მისდიო და ასე შემდეგ, აი შემოვა შენთან სახლში, საძინებელში და გამოგიყვანს ისეთ რაღაცას იტყვის, ხო? აი გეუნება კობახიძის პირით, რუსი გეუნება, რომ 9 აპრილს 1999 წელს თურმე რომელიღაც გაურკვეველმა უცხო ძალამ მოაწყო აქ სასაკლაო. რუსმა კი არა, უცხო ძალამ, ხო? და უცხო ძალა ვინ არის დღევანდელ პროპაგანდაში არის დასავლეთი. გამოდის რომ დასავლეთმა მოაწყო ეს. რაღაცა ლიმიტი ხო უნდა ქონდეს, ამ ტიპებს ლიმიტი არ აქვს, ხო? ადამიანებზე, რომლებიც მთაწმინდაზე ყავს ეს დაკრძალული ეროვნული გმირი, ამათზე გეუბნებიან, რომ ესენი პროვოკატორები იყვნენ, რომ ამათმა მოაწყეს სინამდვილეში სასაკლაო. ანწუხელიძეზე გეუბნებიან, რომ ვიღაცის პიარისთვის უაზროდ მკვდარი გიორგი ანწუხელიძე ხა. როგორ უნდა გაბედოს ვიღაცამ ასეთი რაღაცის თქმა, ხო?